მოგესალმებით, ეთერში სამხრეთ წალკის ხალხური გადაცემა. ეს აქცენტი როგორ ემზადება ბორჯომის მუნიციპალიტეტი ტურისტული სეზონისთვის და რა შესთავაზებს კურორტი წელს დამსვენებელს. ამ საკითხებზე სასაუბროდ ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერი ოთარ არგოლიშვილი გვერდება. მოგესალმებით, ბატონო ოთარ, მადლობა ჩართვისთვის გადაცემაში. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მოყვარულებს. ბატონო ოთარ, პირველ რიგში რომ შევაფასოთ, როგორი მოქმედა პანდემია გასულ წელს და წელსაც ზამთრის სეზონს ჩამოსული დამცველებების რაოდენობაზე და როგორი მოლოდინები გაქვთ მიმდინარე წლის ზაფხულის სეზონისთვის. რა თქმა უნდა, ისევე როგორც მთლიანად ქვეყანაში და ყველა ქვეყანაში მსოფლიოში არსებულმა პანდემიამ გავლენა იმოქმედა ტურისტულ სეზონებთან დაკავშირებით. გასული წელი ვერ იყო ისეთი, როგორც მის წინაწლები იყო ტურიზმის თვალსაზრისით. წელს უფრო შედარებით ვფიქრობთ, რომ უკეთესი მდგომარეობა იქნება, რადგან პანდემიის ნაწილი მოხსნილია და უფრო მეტი ვიზიტორი უნდა იყოს ქალაქში და შესაბამისად მუნიციპალიტეტიც მეტნაკლებად ემზადებით ამ ტურიზმის ვიზიტორების დასახვედრად. ეს აი ფაქტობრივად შეგვიძლია თქვა, რომ პანდემია ასეთივე დასასრულს უახლოვდება, ინფიცირებულების ნაკლებობა რაოდენობა მათ იკლოდა, ასე ვთქვათ, კოვიდ რეგულაციებიც ძალიან შემსუბუქებულია. აი რა მოლოდინი გაქვთ დაახლოებით, აი თუ გაქვთ გათვლით, რამდენ დამსვენებლის მიღება შეუძლია ზოგადად ბორჯომის მუნიციპალიტეტში არსებულ კურორტებს? მართალია, პანდემია დასრულდა, მაგრამ მსოფლიოში არსებული ესეთი პრობლემური სიტუაცია, როგორც ახლა უკრაინაში არის, ესეც გავლენას იმოქმედებს აუცილებლად და უკვე მეტყობა ეს გავლენაც ქალაქში არსებულ ვიზიტორთა რაოდენობას. ქალაქი მზად არის, თქმის კერძო სექტორი ელოდება მოლოდინშია ვიზიტორებისთვის, როგორც გვაქვს ინფორმაცია, აქვთ საკმაოდ ჯავშნები გაკეთებული ვიზიტორებსაც და შევხედოთ, როგორი იქნება, თუ რაიმე კიდევ არ მოხდა ისეთი რამ, რაც შეაფერხებს ამ ყველაფერს. ანუ რა მოგეხსენებათ, რომ ტურიზმი ძალიან გრძნობიარე ყველა საკითხთან დაკავშირებით, ეს იქნება ეკონომიკური თუ უშუალოდ ნაწილში, იმ პანდემიის ნაწილში, ყველა თემაზე ესერად რეაგირებს და აისახება ხოლმე მაშინვე ეს ვიზიტორებთან დაკავშირებით. ხალხი საკმაოდ მნიშვნელოვანი და მძიმე შემთხვევაში მძიმე მოვლენები მიმდინარეობს, ახლა რაც ქონებრივ ახში შემთხვევაში ფასებზე აისახება ხოლმე, თუ გაქვთ ინფორმაცია, თქვა, რამდენად არის გაზრდილი ადგილობრივად სხვადასხვა მომსახურებებზე ფასები? თუ მოხდინა მომსახურებებზე, რა თქმა უნდა, მეტნაკლებად ფასები გაზრდილია, გამომდინარე იქიდან, რომ ის სეგმენტი, რომელიც საკვები პროდუქტებთან არის დამოკიდებული, რა თქმა უნდა, თავისთავად ავტომატურად შესაბამისად მატება ფასებთან მიმართებაში. რაც შეეხება საოჯახო სასტუმროების ნაწილში, ყველაზე მეტად ყველაზე ნაკლებად აქ შეინიშნება ფასების ზრდა, პირიქით კონკრეტულ სიტუაციებში დაბალიც არის შედარებით გასულ წლებთან ფასები, იქიდან გამომდინარე, რომ ეს მესაკუთრეები არ ელიან იმდენ ვიზიტორს და გამიტულებულები არიან ნაკლებ ფასში გამიიღონ ის, რაც იქნება. აქედან გამომდინარე, ეს აისახება მუნიციპალიტეტზე არ არის კარგი, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ნელ-ნელა წელს უკვე დასტაბილურდება სიტუაცია და აიმდენი ისეთ დარტყმას არ მიიღებს ტურიზმის სეგმენტი. აი რა გითხრათ, რას გეგმავს მუნიციპალიტეტი ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით და რათანხის ასე ვთქვათ პროექტები გაქვთ გათვალისწინებული მიმდინარე წლების ბიუჯეტში, რას გეგმავთ მოკლედ? ანუ ბორჯომი თავად მთლიანად განსაკუთრებით კი ქალაქი, ეს ტურისტული ლოკაცია ყველა ვიზიტორით თქმის სტუმრობს ჩვენს ქალაქს. აქედან გამომდინარე, ფასადებისა და სკვერების რეაბილიტაცია ისევ პრიორიტეტად რჩება ქალაქის ნაწილში. სამწუხარო ეს ფაქტი, რომ ცუდი კლიმატური პირობების გამო სამუშაოები მეტნაკლებად რთულად მშენებლებმა ვერ განახორციელეს, სულ რამოდენიმე დღეა, რაც კარგი ამინდი გამოვიდა რაიონში და აქედან გამომდინარე ცოტა შეფერხებები ჰქონდათ. და არის კიდევ ის პრობლემა, რომ ბორჯომში ტურისტული და სამშენებლო სეზონი ემთხვევა ერთმანეთს, სამხედროში ერთმანეთთან. ეს მოცემულობა გვაქვს მეტნაკლებად ქალაქში, მაქსიმალურად ჩართულები ვართ ის ნაწილი, რაც შეიძლება, რომ დროულად იქნეს გადაჭრილი ის პრობლემები, ეს სავალი ნაწილი იქნება გზის თუ სხვა ლოკაციებზე, გაშლილია სამშენებლო ჯგუფები და მუშაობენ აქტიურად.
შესაბამისად უკვე სეზონისთვის ვფიქრობთ, რომ გარდა კოსტავას მოედნისა და კოსტავას სკვერისა, საკმაოდ ბევრი ნაწილი უნდა იყოს მოწესრიგებული. Скажите, пулисков историю парк, историю паркс, а кусе давалеба мецемули да უკვე განხორციელებული აქვს შესყიდვები, რათა ატრაქციონები, არსებული ატრაქციონები მოიყვანოს წესრიგში და მეტნაკლებად იყოს მოწესრიგებული ის ინფრასტრუქტურა, რაც გვაქვს ამ ეტაპზე ისტორიულ პარკში. ბატონო, და ძალიან ბევრი წელია ხოლმე, როდესაც ძალიან ბევრი დამსვენებელი ჩამოდის, იქნება ხოლმე საცევები, საპარკინგი ადგილების პრობლემაა ამ მხრივ, თუ იგეგმება რაიმე თქვა ალტერნატიული სივრცეების გამოყოფა, ან თუნდაც ელექტრომობილების დამატება იმისთვის, რომ ასეთ შემოსული მანქანები ან დიდი ზომის ავტობუსები ასე თქვა არ შეაფერხონ მოძრაობა, ამ მხრივ თუ გვაქვთ რაიმე გათვალისწინებული მიმდინარე წლის გეგმებში. მიმდინარე წლის გეგმებში საპარკინგო სივრცეები მეტნაკლებად ვფიქრობთ, რომ მოგაწესრიგოთ იმ მოცემულობამ, რაც არსებობს სატრანზიტო, ან ბორჯომი სატრანზიტო ქალაქი და ხდება მაღალი ტვირთის გადამტანი, ეგრეთ წოდებული ტრეილერების მოძრაობის ნაკადი მატება შეინიშნება. ვცდილობ შესაბამის სტრუქტურებთან ერთად უკვე გვაქვს კიდევ მომავალ პირას შეხვედრა, რომ როგორმე იქნება დავარეგულიროთ, რათა ეს განსაკუთრებით ეს ორი თვე, როდესაც დიდი ნაკადი იქნება ტურისტების, ვიზიტორების, აქედან გამომდინარე მაქსიმალურად დავარეგულიროთ. რამდენად შევძლებთ უკვე ნახოთ, დამოკიდებულია იმაზე, რა ნაკადი გვეყოლება ქალაქში და იქიდან გამომდინარე ვფიქრობთ გადაწყვეტილებას. მოგეხსენებათ, ბორჯომი არ არის ისეთი განხლილი ქალაქი, სადაც დიდი ალტერნატივა სივრცეების ნაკლებობა არის, ხო, სივრცეების ნაკლებობა საკმაოდ შევიწროებულია და აქედან გამომდინარე პრობლემები ხშირად იქნება. ბატონო, თ ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის ხოლმე არა მარტო ბორჯომში, სხვა მუნიციპალიტეტებშიც საზოგადოებრივი საპირფარეშოები. ამ მხრივ თუ იგეგმება თქვათ დამატებით ან არსებული საპირფარეშოების ასე თქვათ რეაბილიტაცია ან დამატება, იმიტომ რომ ძირითადად ტურისტებს ძალიან აწუხებს ხოლმე ეს პრობლემა, არა მარტო ტურისტებს, ალბათ ადგილობრივებსაც. ქალაქში გვაქვს რამოდენიმე საზოგადოებრივი საპირფარეშო, რომელიც იგივე სიტუაცია მანდაც, რომ დავალებული გვაქვს, რომ მაქსიმალურად იყოს ჰიგიენის ნორმები დაცული, იყოს მოწესრიგებული და რაც მთავარია, იყოს სულ 24 საათის განმავლობაში გახსნილი ეს საპირფარეშოები. ამაზეც მუშაობს ჩვენი შესაბამისად სახურები მაქსიმალურ კონტროლს აუქმებს, რომ ეს ჩვენ გვაქვს გაიჯარებული და გაიჯარებულ მე ჯარეს აქვს ვალდებულება, რომ ეს ყველაფერი უზრუნველყოს. რა თქმა უნდა, კონტროლზე გვეყოლება და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ეს დისკომფორტი მოუხსნათ ყველას. რამოდენიმე ახალი ლოკაცია და დამატებულია ისტორიულ პარკში, ანუ სიმთლიანობაში 4 საპირფარეშო, საზოგადოებრივი საპირფარეშოა და ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა არ უნდა ქონდეს ეს ქალაქში. და ბუნებრივი, ალბათ, ასე თქვა, დამსვენებლებს გარდა, ასე თქვა, ბუნებრივი პირობებისა და სხვა ჰაერით თქმობის გარდა, და შეიძლება დაინტერესოს სხვადასხვა კულტურულმა ღონისძიებებმა, რაც შეიძლება ჩატარდეს. აი, ამ მხრივ თუ არის რაიმე დაგეგმილი ბორჯომის მუნიციპალიტეტის მასშტაბით რაიმე ღონისძიებები, რაც სხვა შესაძლოა მიმზიდველი აღმოჩნდეს დამსვენებლებისთვის და ასევე ადგილობრივებისთვის. კი ბატონო, ანუ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენი კულტურული სფეროს IP იყოს წარმოდგენილი წელს ბორჯომის მუნიციპალიტეტში თავისი პროგრამებით, რომელზეც დღესაც ჰქონდათ ადგილი და იყოს საინტერესო ვიზიტორებისთვის ბორჯომში კულტურული ღონისძიებები. ვფიქრობთ, რომ ეს იქნება ყოველკვირეულ რეჟიმში, ისტორიულ პარკში მოეწყობა კულტურული ღონისძიებები, რაც უფრო მეტად საინტერესოს და მსხვილს გახდის განსაკუთრებით უცხოელი ვიზიტორებისთვის. რაიმე კონკრეტული ხომ არა გაქვთ უკვე დაგეგმილი, ასე ხოთად შეიძლება ვისაუბროთ ამჟამად? ანუ ის, რაც ჩვეულებრივად აუცილებლად დასაგეგმია, ეს არის ბორჯომობა მოეწყობა წელს სეზონის დასასრულისკენ, რათა უფრო მეტად შევძლოთ გახანგრძლივება ტურისტული სეზონის, საკმაოდ კარგი ღონისძიება იქნება წარმოდგენილი და ეს იქნება ყოველდღიურად, ყოველდღიურად
ში ერთი დღე ერთი საღამო სადაც წარმოდგენილი იქნება როგორც ჩვენი ასაბლები ასევე მოწვეული სტუდენტები და მათ საკითხებზე ვმუშაობთ ეხლა თუ როგორ გამოთავისუფლდებათ მათ გარკვეული პერიოდი და დრო რათა წარმოდგენილი იქნება კონცერტები და როგორც იქნება ეს როგორც კლასიკური მუსიკის ასევე ჩვენი ტრადიციული ქართული ქორეოგრაფია და ასაბლები. Да, батон, это я совершенно шерхот, карда, борджом, сай, бакурин, шит, на цагуа, шит, на сунай, лудес, там все не были, то есть, акума, да, сюда, тут, тули сезон, я вдхом, я локации лиц. Бакурин, шит, есть момент, и их отсигивая ситуация, потому инфраструктурные проекты, я вдхом, а туристы, сезон, стоит, что там, так, лега, дискомфорт, шекмнис, а маграм, сва, альтернатива, физикура, так, доксер, ზამთრი სეზონი საკმაოდ მკაცრია, კლიმატური პირობები ვერ ახორციელებს ინფრასტრუქტურას და გვიწევს შესაბამის პერიოდში ამის განხორციელება. ეს დისკომფორტი იქნება რაზეც ბოდიში სოფლი როგორც ადგილობრივ მოსახლეობას ასევე ვიზიტორებს, მაგრამ ამის გარეშე ჩვენ ვერ განვითარდებით და ვერ დაგვეწავთ იმ ინფრასტრუქტურას, რაც იქ გვაქვს. ჩვეულებრივად განხორციელდება, ანუ მოლოდინი გვაქვს კარგი ნაკადის ლევანდებს და შესაბამისად მოგონებებსაც მერია და დაგეგმავს იქნება მიმდინარე თუ როგორი სეზონი და როგორი ნაკადი იქნება ვისტორიის. მადლობა. ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მოახლოვდა მაყურებელს. შევახსენებ, რომ საუბრობდით 2022 წელს ბორჯომის მზადების შესახებ ტურისტული სეზონისთვის და ამ საკითხების ირგვლივ სასაუბროდ ბორჯომის მერი ოთარ არგოლიშვილი გვესწრებოდა. მადლობა ბატონო ოთარ კიდევ ერთხელ საუბრისთვის და არ ვიცი, წარმატებებს გისურვებთ და დავალოდოთ ბევრ დამსვენებელს 2022 წელს. მადლობა თქვენც ოთარისთვის. მადლობა და ნახვამდის და კიდევ ერთხელ წარმატებებს.